რუსეთის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი აცხადებს, რომ საქართველოს წინააღმდეგ სანქციების დაწესება საჭიროდ არ მიიჩნევს. ეს განცხადება კი ოკუპანტის სახელმწიფოს მმართველის სახელით მას შემდეგ გაკეთდა, რაც 416-მა დეპუტატმა რუსეთის დუმაში ახალი ემბარგოს ამოქმედებაზე რეკომენდაციებს დაუჭირა მხარი. დეპუტატები თვლიან, რომ უნდა აიკრძალოს საშოვარზე წასული ქართველებისათვის ფინანსური გადარიცხვები. ოკუპანტი კანონმდებლების ეს გადაწყვეტილება კი დღეს ვლადიმერ პუტინმა ფაქტიურად არ მიიღო. Упро конкретула Теона Георгелашвили მოგიყვება დეტალებს. Теона, რას აცხადებს ვლადიმერ პუტინი? Ირაკლი, კეჭისყრიდან რამდენიმე საათში ვლადიმერ პუტინმა გააკეთა განცხადება და თქვა, რომ ის არ გაიზიარებს საქართველოსთვის ეკონომიკური სანქციების შემოღების გადაწყვეტილებას და მან საკუთარი პოზიცია საქართველოსა და ქართველი ხალხისადმი პატივისცემით ახსნა. ვლადიმერ პუტინს ასევე კითხეს ჟურნალისტებმა ორი დღის წინ რუსთავი ორის ეთერით გაჟღერებულ მიმართვასთან დაკავშირებითაც და რუსეთის პრეზიდენტს საკმაოდ ვრცელი ინფორმაცია ჰქონდა საქართველოში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. მან თქვა, რომ ეს იყო ერთი ადამიანის მიმართვა, რომელსაც თავად ტელევიზიამაც უკვე გამოუტანა, ასე ვთქვათ, სასჯელი და ორი თვით შეუჩერა უფლებამოსილება და ვლადიმერ პუტინი ამბობს აგრეთვე იმასაც, რომ მან იცის ქართველი ხალხის გარკვეული ნაწილის პროტესტის შესახებ, ვინც სწორედ გიორგი გაბუნიას სიტყვით მიმართვა გააპროტესტა ტელეკომპანიის შენობასთან. რაც შეეხება საქართველოს მიმართ სანქციებს, მე ამას არ გავაკეთებდი ქართველი ხალხის პატივისცემით. ვიღაც ერთი გამოვიდა, რაღაც დააბრეხვა, საკუთარი თავი რაღაცად წარმოადგინა. მის შესახებ ადრე არავინ არაფერი იცოდა, ახლა კი ყველა ლაპარაკობს. ამ მხრივ მან თავისას მიაღწია. შეუწყვიტეს უფლებამოსილება ორი თვით, ის გაემგზავრა დასასვენებლად, შემდეგ დაბრუნდება და გააგრძელებს მუშაობას. ასეთი ადამიანების წინააღმდეგ საქმის აღძვრა დიდი პატივია. არიან ადამიანები, რომლებიც საქართველოში ამას აპროტესტებენ. რუსეთის დუმაში საკმაოდ ვრცელი განხილვა გაიმართა დღეს საქართველოსთვის ეკონომიკური სანქციების დაწესებასთან დაკავშირებით. არაერთმა დეპუტატმა ისაუბრა და ისინი ცდილობდნენ აეხსნა, თუ რის საფუძველზე უნდა დაწესებულიყო საქართველოსთვის დამატებითი ეკონომიკური სანქციები. ისინი ამბობდნენ, რომ საქართველოს ექსპორტის ძირითადი ნაწილი სწორედ არის რუსეთზე დამოკიდებული და ამბობდნენ იმასაც, რომ საქართველომ ქვეყანას, რომელიც ყიდულობს მის პროდუქციას, პატივი უნდა სცეს. დღეს არაერთმა მოსაზრებამ გაიჟღერა რუსეთის დუმაში და ერთ-ერთმა დეპუტატმა თქვა ისიც კი, რომ საქართველოდან რუსეთს საკუთარი დიპლომატი და ელჩი უნდა გაეწვია, თუმცა შემდეგ მას კოლეგებმავე მიუთითეს, რომ 2008 წლის შემდეგ საქართველოსთან რუსეთს დიპლომატიური კავშირები აღარ აქვს. მხოლოდ რუსეთის წყალობით არსებობს დღეს მსოფლიო რუკაზე ეს ორი ბოროტი ინვალიდი სახელმწიფო თავისი დაკარგული ტერიტორიებით. ეს შეუმდგარი ქვეყნები საქართველო და უკრაინა, რომლებიც უნდა მიხვდნენ, რომ რაც დაკარგეს ტერიტორიების სახით, უკან არაფერი დაუბრუნდებათ. საქართველოში ჩვენი დეპუტატი კინაღამ მოკლეს და რისთვის? რატომ პატიობთ მათ ჩვენს შეურაცხყოფას? რატომ ვიყავით ჩუმად 90-იან წლებში, როცა ჩვენ მოქალაქეებს თავებს აჭრიდნენ ქართველი სპეცრაზმელები? აფხაზეთში იტაცებდნენ ჩვენ შარისკაცებს. ჩვენ კი ჩუმად ვიყავით, სანამ სამხრეთ ოსეთის განადგურება არ გადაწყვიტეს. მათი უმსგავსოება მრავალი წელია გრძელდება და ერთი ბორჯომისთვის თვალის დახუჭვა არ შეიძლება. დავუწესოთ მრავალმხრივი სანქციები, ისინი ამას იმსახურებენ. მე ვთვლი, რომ დროა საქართველოსთან დიპლომატიური კავშირი გავწყვიტოთ და ჩვენი ელჩი და საელჩოს პერსონალი რუსეთში გამოვიწვიოთ. ბატონო ნიკოლაი მიხაილოვიჩ, ჩვენ საქართველოსთან დიპლომატიური ურთიერთობა არ გვაქვს. ჩვენი დიპლომატიური უწყების წარმომადგენლობითი ფუნქცია შვეიცარიის საელჩო საკისრია. სწორედ მაგაზე ვსაუბრობთ მიხაილოვიჩ, რომ ყიდულობთ საქართველოდან ძვირიან ღვინოს, მინერალურ წყალს. ჩვენი მოქალაქეები ჩადიან საქართველოში, ხარჯავენ ფულს და მიუხედავად ამ ყველაფრისა ჩვენ მათთან დიპლომატიური კავშირი არ გვაქვს. არერთი მწვავე გამოსვლის მიუხედავად რუსეთის დუმაში, როგორც უკვე ცნობილია, ვლადიმერ პუტინმა მათი ეს პოზიცია არ გაიზიარა, ვიდრე მისი ეს პოზიცია გახდებოდა საზოგადოებისთვის ცნობილი. საქართველოს ხელისუფლება გეგმავდა, რომ წარმოედგინა ახალი გეგმა ქვეყნის კრიზისიდან გამოსაყვანა, თუმცა ჯერჯერობით უცნობია ვლადიმერ პუტინის ამ გადაწყვეტილების შემდეგ წარმოადგენს თუ არა ახალ ხედვას მართველი გუნდი, რომელიც რუსეთისადმი საქართველოს დამოკიდებულებას შეამცირებს. დიდი მადლობა, თეონა გიორგელაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში ოკუპანტის სახელმწიფოს